Ari magalitat ojakhi romelits 4 shvili tapirebs rom tsamovides imitom rom ai 4 shvilis tvis saciro dakhmarebis mokhsnis eshinia da am ojakhs ar unda tsamoslo es kventan intervyushi kva shemtkhovashi albat es ojakhi ar tsamovido da di ekhisini ambobmen rom mat eshiniat rom sheizleba dakhmareba ver miigon da amitom ისინი აპირებს რომ ყველა მთელი ოჯახი წამოვიდეს ამ ღონისძიებაზე, ხო? და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ეხლა რა თქმა უნდა, თუ ვინმე საჯარო სექტორში დასაქმებულს, მათ შორის შაბათდღეს თავად უნდა რომ დაესწროს რაიმე ღონისძიებას, ეს გინდა ევროსაბჭოს აღნიშნული იყოს. თუ ეს ხდება თავისინებით, ცხადია პრობლემა არ არის, მაგრამ როდესაც ხდება მათთვის ზოგ შემთხვევაში ეს თბილად მითითება, ასე ვთქვათ, და რაიმე მუქარა არა, მაგრამ ზოგ შემთხვევაში უფრო მუქარის ტონით შეინიშნება, ეს ცხადია არის პრობლემური და ეს არის დარღვევა.